იმპროვიზ ყოვის მაყურებელს ესეთი რაღაცა მეტი არც იქნება ამოსმენი. ვა უჯმა, ჩვენო ძალიან გულახდილი საუბარია. აი თვალებს გაახელ და ნეტა რომელზე ვიწყებ. მოგესალმებით. დღეს 14 ოქტომბერია და ვიმყოფებით ცივი ისე მზიან რუსთავ ქალაქში. ჩასე, მოგესალმებით. ჩვენ ვიმყოფებით საგარეჯოში. 11 საათზე, 10 საათზე ეს დილის გამოძახებრორი ნეტა რამე არ გამორჩეს. მიმყავს ძალიან დიდი ღონისძიებები, კონცერტები, ღონისძიებები, ბანკეტები, კორპორატიული საღამოები, აი ყველანაირი. მაგრამ გულახდილად რო გითხრა, ბავშვებთან ურთიერთობა გაცილებით მარტივია. ბავშვების დიდი რაოდენობა აქეთ გმუხტავს. უფროსებთან თუ უნდა დაიცალო შენ ბოლომდე, ბავშვებთანაც როგორც კი იცლები, აი ბოლო ჩახუტება არის ერთი რომ ჩაგეხუტებიან და შემდეგი ღონისძიებისთვის უკვე ახლიდან დატვირთული ხარ. ენერგიას მოითხოვს ძალიან დიდს. და არ არის ის რომ აუ რაგენაღლებ ადვილი სამუშაოგაც წახვალი ხტუნავებ რაღაც თან ერთობია. აი ეგ არის ყველაზე გამაგიჟებელი პასუხია ხოლმე. გასაკეთებ რომ გიტყვი და მეტი ანიმატორი ვარ, ან ჯამბაზი ვარ, ზედაც მაგას ხმარობ ხოლმე. ანუ ესე იგი თან მუშაობ თან ერთობი თან ფუშოულო? აი როგორ თან მუშაობ თან ერთობი როგორია? არ არსებობს ეს გარიდან ჩანს ერთობი. ტარან! ყველა ღონისძიებას ვუ ოდესმე ერთი რამე ნაბიჯი დააკლე ხო? აი არ არსებობს რა იმანი ვარდოს. არანაირი ვარიანტი არ არის. ა მე თეატრალური განათლება მიღებული დრამის მსახიობი ვარ იდეაში და ხელფასი მქონდა 135 ლარი და კაკრას ამ დროს ეს იყო ზუსტად 10 წლის უკან მოიყვანე მომყავდა ცოლი და მომიყვანა და წავიდა ფიქრი იმაზე რომ რაღაც ოჯახს ცოტა სხვა რამე ხარ ჭირდება ძალიან მომწონდა ეს ფერო ძალიან მომწონდა იმიტომ რომ მეგონა რომ კარგად გამომივიდა და მივედი ერთ-ერთი გამძახებაზე კასტინგი გავიარე რაღაც და 20 ნოემბერს მოიყვანე ცოლი აი 10 წლის უკანდელ ამბავში 2011 წელს 20 ნოემბერს მოიყვანე ცოლი და 25-ში დამირეკეს და მითხრეს რომ აყვანილი ხარ და გამოდი დაიწყე მუშაობა. სტრიტ არტერს ვეძახი ხოლმე სულ ჩემ თავს. მე ქუჩის ჯამბაზი ვარ მარტო შეიძლება თქვა სრა ჩემზე ადამიანმა ღია სივრცეში მუშაობა ჩემთვის სულ სხვა ემოციაა. ერთი წლის იუბილარიც ყავს უკვე ხოლია 103 წლის იუბილარიც. მე ვფიქრობ რომ ეს არის ჩემი თეატრი. აი ეს ყოველი ჩემი ღონისძიება გამოსვლა დაბადების დღე იქნება სულ რაღაც ყოველი ჩემი გამოსვლა არის სპექტაკლია ნუ. ალბათ 10 წელიწადში არა მაგრამ ხუჩი ჩამანაცვლებენ და ეს უჯმალენდი დარჩება უჯმალენდად. მაგრამ გამოჩნდება უჯმას ბიჭები, უჯმას გოგოები, უჯმას ახალი სტაფი და ამიტომ ზუსტად რა არ მიფიქრია, არც პროფესიის შეცვლა არ მიფიქრია და მithumetes ქვეყნიდან წასვლაზე არ მიფიქრია. ყველები ჩვენ მეგობრული ქალაქის შვილები ვართ და ამას არა მარტო რუსთაველები ბევრი ადამიანი იხილავს, მაგრამ ყველგან მინდა უთხრათ რომ ერთმანეთს გაუღიმოთ. აი, როცა ვიღიმით, ამინდის კარგია, მე სიციოშიც წვილა და უნდა გაუღიმოთ ერთმანეთს.